Metalogi Sarmabashim Soplio Basis Lideri, Arsen Metalog Rivoidogi, Kartul Company of Tanoriata Satels, Tanam Sholobis Gahama Basgegmos, Ahutas Haris, his armaturist imported, Pilishir and Denime, Company Standard at Hortzel, the Bam Soplio Shi Lideri Kartnis Nazarmeki, Ukraine and Shemodis, the Kartuli Samson of the Businesses, Certified Ziritadi, Momara Gabellarit Kamurcheva, Arcelo Metal Rivoidogis Productia, Demokmeda Tuara, Gakedobse, Soplus Economic Urmacresis, the Talabinahet, Lashamikazis Reportashi. Metallurgis Peroshim, Soplioshi, ერთ-ერთი უდიდესი კომპანია, რომლის წლიური შემოსავალი 130 მილიარდ დოლარში ადგენს ქართულ პარტნიორებთან თანამშრომლობის გაღრმავებას აპირებს. ArcelorMittal Kryvyi-Rog-ის ნაწარმის იმპორტს საქართველოში რამდენიმე კომპანია ანხორციელებს. Სამშენებლო არმატურის დამზადებაში ლიდერი ქარხნის პროდუქტს ყველა სახის რკინაბეტონის ნაგებობებისთვის იყენებენ. Უმაღლესი ხარისხის გამო ამ არმატურით სახლებს სეისმურ ზონებში საშენებენ. Სხვა ქარხნებთან შედარებით აწარმოებს A500-ის მარკის არმატურას, რომელიც ყველანაირად დაცული არის სეისმურ ზონებში და სხვა ადგილებშიც. ArcelorMittal Kryvyi-Rog-ი ფოლადის წარმოებაში მსოფლიო სტანდარტს თვითონ ქმნის. Კომპანიას მინიჭებული აქვს რამდენიმე საერთაშორისო სერტიფიკატი, მათ შორის ISO-ს ხარისხი. Ადვილად შედუღებისა და მდგრადობის გამო ამ არმატურით საქართველოში ასობით სახლი და ავტობანის გვირაბი შენდება. Იმპორტირებული ნაწარმი უკრაინაში მზადდება. Უკრაინიდან მოდის აღნიშნული პროდუქცია გემით ფოთამდე და ხდება ამ საწყობში დასაწყობება აღნიშნული საქონელის, საიდანაც მერე ხდება შესაბამისად რეალიზაცია. ArcelorMittal Kryvyi-Rog-ის პროდუქციის ექსპორტი სამხრეთ აფრიკაში, ახლო აღმოსავლეთში, ევროპასა და სპარსეთის ყურის ქვეყნებში ხორციელდება, ისევე როგორც მთელ მსოფლიოში. Საქართველოშიც ეკონომიკურმა კრიზისმა გაყიდვები შეამცირა, თუმცა იმპორტიორი კომპანიების მონაცემით ბოლო წლებში გაყიდვების რაოდენობა ისევ გაიზარდა. Ჩვენ ვუშავთ ყველა სამშენებლო კომპანიასთან თითქმის და ეს არმატურა არ შეიძლება ის არმატურა შევადაროთ, რომელიც იწარმოება საქართველოში. Მომავლის ფოლადის შექმნაზე ArcelorMittal Kryvyi-Rog-ი 20 წელია მუშაობს. Კომპანია 60-ზე მეტ ქვეყანაში ოპერირებს, მათ შორის არის საქართველო, სადაც მომავალი წლიდან ArcelorMittal-თან თანამშრომლობის კიდევ უფრო გააქტიურებას გეგმავენ.